აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ინიციატივით ბათუმის არქეოლოგიურ მუზეუმში გამოფენა გაიმართა. ქალის სურნელი ქალთა საერთაშორისო დღის 8 მარტის აღსანიშნავად ჩატარდა. ღონისძიებაზე მუზეუმებში დაცული საფერუმარილე ჭურჭელი და მინის სანელსაცხებლები წარმოადგინეს. სტუმრებმა მოისმინეს სუნამოს შექმნისა და დანიშნულების ისტორია. ასევე გაიმართა მცირე ეტიუდები. ღონისძიება გონიოს მუზეუმ ნაკრძალის ძმები ნობელებისა და ხარიტონ ახვლედიანის მუზეუმების ორგანიზებით გაიმართა. იქნება თეორიული ნაწილისა, იქნება პრაქტიკულიც, იქნება სუნამოს დამზადების მეთოდები, ნაჩვენები, აგრეთვე 4 მუზეუმი, რომელიც გაერთიანდა ამ თემის ირგვლივ, წარმოადგენენ საკუთარ ექსპონატებს, რომლებშიც ძველი ბერძნები, რომაელები ნახავდნენ სუნამოს და ეს იქნება ისეთ როგორ ის აღამო, ყოველ აღმოჩენა იქნება თუ როგორ მზადდება ეს სუნამი, როგორ შეუძლია ქალბატონებს საკუთარი ხელი დაამზადონ ეს სუნამოები, იქნება შემეცნებითი სასიამოვნო გარემო. გრძელდება სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები ჩვენს რეგიონში და დღესაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ლამაზი დღეა, რადგანაც დღეს მოგვიძღნეს ისეთი ისაუბრებენ ისეთ საინტერესო თემებზე და გაგვაცნობენ, რაც ნებისმიერი ქალისთვის ძალიან ლამაზი, ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესოა.